მოროს რეფლექსი, რომელიც ავსტრიელმა პედიატრმა ერნესტ მორომ აღმოაჩინა, მოძრაობითი ავტომატიზმის მნიშვნელოვანი თანდაყოლილი უპირობო რეფლექსია, რომლის არსებობა არ არსებობის მიხედვითაც შეიძლება მივჩნიოთ ცენტრალური ან პერიფერიული ნერვული სისტემის ან საყრდენ-მამოძრავებელი აპარატის დაზიანებაზე. მოდით ნახოთ ვიდეო რგოლი და შენვე თანდათანობით გავარჩიოთ მოროს რეფლექსი. ყურადღება მიაქციეთ რა რეაქციით პასუხობს ახალშობილი დედის მიერ უსის გაღიზიანებას. როგორც შენიშნეთ, ეს რეფლექსი ორი ფაზისაგან შედგებოდა. პირველი ეს იყო შეშინების საპასუხოდ ხელების განზიდვა და თითების გაშლა. შემდეგ რამდენიმე წამში ხელების მოზიდვა და თითების მოხრა, ანუ საწყის მდგომარეობაში დაბრუნება. ამ მოძრაობებს ყურადღებით დააკვირდით შემდეგ ვიდეოში. რეფლექსის გამოწვევა შეიძლება სხვადასხვა გზით. მაგალითად, წოლიარე ბავშვისათვის ფეხების სწრაფი გაშლით, ან უკვე გაშლილი ფეხებისა და მენჯის აწევის საწოლიდან. ჩვენ შეგვიძლია მოროს რეფლექსი გამოვიწვიოთ ხელში აყვანილი ბავშვის 15-20 სანტიმეტრზე სწრაფი დაშვებით, ან ზურგგადახრილი ბავშვისათვის ხელის სწრაფი გაშვებით. ყველა ამ ცდას მოყვება ერთი და იგივე რეაქცია, ეს არის ბავშვის შეშინება და ამ შეშინების საპასუხოდ მოროს რეფლექსის განვითარება. Quiet and headlight midline, and then just give the stimulus of dropping him back a few inches, and that's a good normal response. Okay. Moros refleksi განსაკუთრებით შესამჩნევი არის ძილის დროს. Hello, Daphne. The question is, what are you dreaming about? What are you dreaming about, honey? მოროს ანუ მოხვევის რეფლექსის შეფასების დროს ჩვენთვის მნიშვნელოვანი არის ორი პარამეტრი. პირველი ეს არის ბავშვის ასაკი და მეორე რეფლექსის სიმეტრიულობა. ბავშვის ასაკი მნიშვნელოვანი არის იმიტომ, რომ მოროს რეფლექსი ვლინდება ახალშობილობის პერიოდში, ანუ ბავშვის დაბადებიდან პირველი 28 დღის განმავლობაში. პიკს სწორედ ერთ თვეზე აღწევს. ორი თვიდან იწყებს შემცირებას, მესამე მეოთხე თვეზე თანდათანობით ქრება და მეხუთე თვეზე რჩება მხოლოდ მისი ცალკეული კომპონენტები. ახალშობილს, რომელსაც დაბადებიდანვე არ აღენიშნება მოროს რეფლექსი, ანუ რეფლექსის ორმხრივი არარსებობა, ეს იმეტყველებს თავის ან ზურგის ტვინის დაზიანებაზე. მაგალითად, ეს შეიძლება იყოს თავის ტვინის შეშიფება გამოწვეული სხვადასხვა მიზეზით: ქალაშშიდა სისჩაქცევა, ქალაშშიდა ტრავმა მშობიარობის დროს, ან სხვა ცერებრული დაზიანებები. თუ მოროს რეფლექსი მხოლოდ სამმხრივადაა გამოხატული, ანუ რომელიმე ერთ კიდურში და მეორეში არა, მაშინ ეს იმეტყველებს თავის ან ზურგის ტვინის არადიფუზურ, არამედ ლოკალურ დაზიანებაზე ან ტრავმაზე. მაგალითად, ტრავმის დროს შეიძლება დაზიანდეს ხრისნული, რომელიც აინერვირებს ზემო კიდურების სარტყლისა და თავისუფალი ნაწილის კუნთებს, რომლებიც მნიშვნელოვანი არის მოძრაობისათვის, ან შეიძლება გამოწვეული იყოს ლავიწის ძვლის მოტეხილობით. მოროს რეფლექსი შეიძლება არ გაქრეს 3-4 თვის ასაკისათვის და შენარჩუნდეს 6 თვის შემდეგ დიდი ხნის განმავლობაში. ამ შემთხვევაში ჩვენ ვარაუდობთ ცენტრალური ნერვული სისტემის დაზიანებას. მოროს რეფლექსი დამცველობითი რეფლექსია და მისი ევოლუციური მნიშვნელობა მდგომარეობს იმაში, რომ ბავშვი საგანგაშო სიტუაციებში შეშინების საპასუხოდ ჭიდროდ მოახვევს დედის ორგანიზმის ხელებს. და ბოლოს, ნახეთ კიდევ ერთი საინტერესო გზა, რითაც შეიძლება მოროს რეფლექსის გამოწვევა.